ბატონო კახი, დილა მშვიდობის. ამ თამაშს ამბობენ რომ არ აქვს მნიშვნელობა ტაქტიკურ მონახას, იმდენად დიდი ემოციით უნდა ვითამაშოთ. როგორც სპეციალისტი, თქვენ როგორ ფიქრობთ? პირიქით, პირიქით, რასის პირიქით, ეხა ძალიან მნიშვნელოვანია სწორად თამაში. და პირიქით, ემოციები უნდა აკონტროლო. ფეგურთელებმა, იმიტომ რომ ეხა ძალიან დიდი ემოციებია და აქ გუშემატკივრები თქვენ ჟურნალისტები ძალიან დიდი წნეხია ეხა ფეგურთელებზე და ყველაზე მთავარია როგორ გაუძლებენ ამ წნეხს ფეგურთელები. იც რა არის, აი ესეთი თამაშები ყოველთვის გამოირჩევა არასანახავე ბრეულით და ჩვენ ამას უნდა თქვათ ველოდოთ აუცილებლად. დღეს ყველაზე მთავარია რომ შედეგი იყოს. ძალიან ნერვიული თამაში იქნება განსაკუთრებული თავიდან და შეიძლება ბევრი წუნი იყოს, ვთქვათ, იგივე გადაცემებში, სადაც პირველი გოლი იქნება გადამწყვეტი ფაქტორი. ძალიან დიდი როლი ექნება პირველ გოლს. და მე მგონია რომ ჩვენ გავა. დიდი როლი ექნება პირველ გოლს და შეიძლება საერთოდ ისე თამაში წარიმართოს, რომ ვთქვათ, ერთი გოლი გავიდეს. Ну, ახო, თავის ყველაფერი შესაძლებელია, თუმცა ფაქტია, რომ მწვნელები როდესაც ესეთი თამაშები, როდესაც ფინალები არის, რამდენიმე ვარიანტს განიხილავენ და თან გასაძლიერებლად, რა თქმა უნდა, ექნება იმათ გეგმა, რომ თქვა, როგორ გააძლიეროს, თქვა, თუ შეტევა იქნება საჭირო, როგორ გააძლიერდეს, ან თქვა, მეტყვა კანდა წავიყვანოთ ანგარიში, როგორ გააძლიერდეს დაცვაში, ამიტომ ეს ყველაფერი პირიქით, ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ როგორი სწორი ტაქტიკური სქემა იქნება გასაგებია. შეული, როგორ სწორად ვითამაშებთ. აი, იქნება ყველაზე მთავარი. გასაგებია. კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ პირიქით უნდა აკონტროლონ ფეხბურთელებმა და სწორად წარმართონ ემოციები. სამწუხაროდ, ჩვენ დროს გადავაცილეთ, ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარს ფეხბურთზე, რა ჯობია, უნდა გვაპატიოთ, მალე უნდა დაგემშვიდობთ.